საკმაოდ ბევრი რამ გადამხდენია, მაგრამ საკუთარ თავზე დაკვირვებამ დამარცხნა, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ყველაზე დიდი გავლენა ჩემზე მეხუთე შვიდწლეულს დაპატიმრების 4-წლიან მოლოდინსა და თავისუფლების 3-წლიან აღკვეთას მოუხდენია. Ეს გავლენა იმდენად დიდია, რომ საკმარისია, ვინმე ახალი ადამიანი გავიცნო, ქართველი იქნება ეს თუ უცხოელი, რამდენიმე სიტყვის შემდეგ აუცილებლობა დავხსნი, რომ ოდესღაც პოლიტიკური პატიმარი ვიყავი. Მე მინდა ამ სიტყვების ავტორი, წმინდა წყდიადის ციგნის ავტორი, ლევან ბერძენიშვილი მოვიწვიოთ ჩვენთან სტუდიაში. გამარჯობა, ლევან. Ხო, დავძანდი. Ეს მართალია, რომ ორიოდე სიტყვის შემდეგ გინდათ, რომ ყველას უთხრათ ან ახსენოთ, რომ პოლიტპატიმარი იყავით. Იახ, ეს ასე ხდება ძალაუნებურად. Ai dreptat să mă pun de așa cum de la ursul colegastan, holandiel parlamentartan, da, scoata șuri sau bars mocoaro, ai mero mruse ce vige, ki da mero politpati mari vikavi gulakši. Da, tvali bi gadmo uci, da, ca o cuida. Ti ja, himi to rogor čan sa esim de ant hrmad si sa, da mi-am se cual, ti spela sa ak, sragat sa gansa ku trebuli cholibaši, čem cholibaši, im periodma, da pat imre bam de, KGB, ძიება, უშიშროება და თვითონ პატიმრობამ შეასრულა 7 წელი შედგა, 4 წელი დაგვზევდნენ, 3 წელი ვიჯექი და ამან გარკვეულად მოახდინა ის გავლენა, რომ იქცა ჩემი ცხოვრების ისეთ ნაწილად, რომლის გარეშე მე მე არა ვარ, ამიტომ როცა ვიღაცას ვეცნობი, იმის მაგვირად რომ ნახოს თმები რო არა მაგ და ყურები რო გამიდიდა ძალიან, ჯობია ისიცოდე სინამდვილეში ვინ ვარ მე, იმიტომ ძალიან ნიოლი არის კაცი გაიგო, თუ გეტყვის, რომ იგი იყო პოლიტიკური პატიმარი. რაღაცნაირად გასაგები ხდება ადამიანი უფრო იოლად. ბატონო ლევან, მაგრამ მე მინდა დავიწყოთ თავიდან. ლევან და დათო ბერძენიშვილები. ჩვენ მესამე ძმაც ყავს, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ძმა, უფროსი ძმა. Mamuka, Pridon, Pore, ბევრი სახელი აქვს ბერძენიშვილი, რომელიც სიცოცხლის ხალისით, სიყვარულით და ასე შემდეგ და ასე ძალიან ბევრი თვისები, ჩვენ ორივეს არ გვემატება. Ჩვენ ვართ ბათუმელები, დედაჩემი და მამაჩემი ერთმანეთს შეხვდნენ ამ შესანიშნავ ქალაქში. მამაჩემი იყო აჭარის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, დედაჩემი განსაკუთრებით გამორჩეული ადამიანი იყო. ჩვენზე გავლენა მოახდინა იმდენად, რომ აი, როდესაც სასამართლოში ჩვენი საქმე განიხილებოდა, მოსამართლე გერსამიამ უცებ თქვა, რომ არა, ეს ბავშვები არ არიან დასაპატიმრებული, თქვენ ხართ ქალბატონო დედაჩემს მიმართა, იმიტომ რომ მისი გამოსვლები, მისი სიტყვები და მისი აზროვნება საერთოდ იყო მეტის მეტად თამამი და სულიად არ შეესატყვისებოდა იმ გარემოს, რომელშიც ჩვენ ვიზრდებოდით. ყველაფერი კარგი, რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, დაკავშირებულია ამ ადამიანთან, ამ ორ ადამიანთან, დედა და მამა. ეს იდეალური ოჯახი იყო. ოჯახში ჩვენ ხმამაღალი სიტყვა არ გაგვიგონია. მამაჩემი მახსოვს მუდმივად რაღაცას კითხულობდა, იქნებოდა ან მისი საქმე, ან გაზეთები, ან წიგნი. მუდმივად. ის კი არა, მე ახლა თითქოს წიგთან მთელი ცხოვრება მქონდა ურთიერთობა და ერთხელ თბილისში ჩამოვიდა, დამათვალიერა და ჩაიტანა ბათუმში ამბავი, მაგის ხელში წიგნი არ დამინახავს. ჩემს ხელში შეიძლება სხვა რამეც დაენახა, კაც ყანწი მაგალითად და მამაჩემის ხელში წიგნი, გაზეთი, მარტო კითხულობდა. ეს ასე მახსოვს, დედაჩემი კი მახსოვს მუდმივად თავის მოსწავლეებზე, თავის სკოლაზე, თავის იდეებზე. Გადაყოლი ესენი იყვნენ დიდი ენთუზიასტები. როგორი იყო ლევან ბერძენიშვილი? ჩემი ძმა ჩემზე უფრო სერიოზულია და ჩემი ძმა, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო პოლიტიკური არსება ვიდრე მე. დათოსთან ნებისმიერი საუბარი, სულ ერთია რაზე დაიწყებთ საუბარს, ფეხბურთზე, ქალებზე, კულინარიაზე, აუცილებლად დამთავრდება არჩევნები და არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის შედეგებით, პროცენტებით, იქ რამდენი იყო, აქ რამდენი, რატომ იყო და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან პოლიტიკური კაცი. ჩემმა ძმამ თავისი ერთგულება ესე დამიდასტურა, რომ ის რო გათავისუფლდა ციხიდან, მე ჯერ კიდევ წელიწადნახევარი ვიჭექი და ეს წელიწადნახევარი ცოლი არ მოიყვანა, თუმცა ყველაფერი გადაწყვეტილი იყო. და მე რო გავთავისუფლდი, მხოლოდ მერე მოიყვანა მხედრო და მხოლოდ მერე გაჩნდა შვილები და პირველ ვაჟს ჩემი სახელი დაარქვა,
Levani Kvia, Holotvero Suratina Hetis, Kahlaut Batoni, Zuka Berzenishvili, Zurab Berzenishvili, Zurab Chapchavadzi Saheli Darko, Mitoro, Ercas Politikosi Saheli Darko, Chemi, Mioresas Politikosi Saheli Darko, Mitoro, Chemi, Zmata, Vistav Sargalatovsi, Amstak Mešic, Anastasia Kalishvili Haus. Da, imas politicos izdat, eli romanis mihelui da, clasa heli, așa, da, așa, mi-e rogori, ba, și ca, cit, mi-e vika, priadosani, vela sagan și zalian carga pomzarul, ce mi tavari problema e coro, humanitaria sa da, sus mecinire, beb și da, ahlo, tanabari vikavi, magram, mi-e uheda, timisaru vikavi, cargi, mostavli, da, vela sagan și carga vikseodi, opak se va stan, conda probleme bi, იმიტომ რომ მქონდა მოხულიგნო გადახრები, მიუხედავად ჩემი ხუთოსნური, ანუ კლასიკური ხუთოსანი მე არ ვიყავი. Ძალიან ადრე გავეცანი ასე ვთქვათ ისეთ საოცრებებს, როგორიც არის ვთქვათ სიგარეტი და სხვა და სხვა, მე 6 წლის ვიყავი მოწევა რომ დავიწყე, ამაჩემა 6 წლის ასაკში დავიწყე. მამაჩემმა გამომიჭირა და მეთქა დედაშენს ვეთქვა არ უთხა და მეც არ ვიზამ მეთქი. Ერთი წლის მერე დედამ გამომიჭირა მამას ვეთქვი და არ უთხრა მეთქი და ასე მივეღწია მერვე კლასიდან კი 42 წლის ასაკამდე დღეში ორ სამკოლოზე ნაკლები არ მომიწევია მაგრამ 12 წლის წინ როგორც დავიწყე ასე და ხანგრძლივი ის ჰქონდა რა ქვია გამოცდილება მივატოვე ერთ ბაშათ ასე ბატონო ლევან მეუღლე ახსენეთ თქვენ მინდა რომ მომიყვეთ მასზე როგორ მოვიდა ეს სიყვარული როგორ გაიცანით იცით ჩემს მეუღლეს არ უყვარს ამის გახსენება. Წელობა იყო, არა ერთი და საერთოდ არ უყვარს გამოჩენა ეკრანზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩემ მეუღლე და ეს ხაზი საერთოდ ჩემთან დაკავშირებულია დედაჩემთან. Იმიტომ რომ ის იყო დედაჩემის მოსწავლე. და ეს იყო დედაჩემის ისეთი მოსწავლე, რომელიც დედაჩემს აღმერთებდა და რომ და მეორე მათმა ურთიერთობა მიაღწიეს ისეთ პიკს, რომ დედაჩემი სრულიად სერიოზულა სიკვდილის წინ კლიდა, რომ მას 4 შვილი ყავს, იმიტომ რომ სიკვდილის წინ მას მოეჩვენა, რომ ეს მისი რძალი კი არა, მისი ქალიშვილია. დედაჩემი იყო ენთუზიასტი, მასწავლებელი და იყო დიდი სპეციალისტი ისეთ რამების, როგორც არის ლიტერატურული სასამართლო, მონტაჟი და ასევე და ექსკურსიები. Man აღმოაჩინა, რომ რუსეთში, კერძოდ ჩრდილოეთ ოსეთში, მოზდოკის მახლობლად არის თურმე სოფელი ნოვო-ივანოვკა, სადაც ცხოვრობენ ქართველები. Წაიყვანა სკოლა, თავისი მოსწავლეები და მე აღმოჩნდი მასწავლებლის შვილის სტატუსით. მე ვარ დიდ პატივში, იმიტომ რომ ვარ საყვარელი მასწავლებლის, რომელიც ლიდერია ეკაურობის შვილი. Და ყველა მეუბნება აქ დაჯექი და ჩემთან დაჯექი და მე ავიღე და ცალკე დავჯექი და ჩემს გვერდით არის თავისუფალი ადგილი და წამოვედით ისე კი და მოულოდნელად მანქანა გაჩერდა ახლა ვიცი ის გაჩერება ძალიან კარგად იმიტომ ჩემ ცხოვრების თავი გაჩერება ასე ვთქვათ ახლაც მაშინაც არის ადგილი ბათუმში რომელსაც ქვია ბონი და ბონში რო გაჩერდა მანქანა ამოვიდა ერთი ძალიან ლამაზი ქალი. ყოველ შემთხვევაში მე ასე მომეჩვენა. მე რო ვეუბნებოდი ხოლმე მეჩხუბებოდა რომ რა ლამაზი და რა მაგრამ ეს ჩემ მომავალი სიდედრი. ამოვიდა, მიმოიხედა და ათვალიერა ეთავრობა და ამოიყვანა პატარა გოგო რომელიც დავინახე ახლა პირველი მზერა იყო რომ რაღაც საინტერესო ადამიანია. მაგრამ მე ვარ 14 წლის და ისაა 13 წლის ეს იმიტომ მახსოვს რომ მე შემდეგ გაჩერება ჩოხატაურში იყო და იქ ჩვენ ერთმანეთს ეს ვკითხეთ რამდენი წლის ხარ და იმა რომ მითხრა მე რო უთხარ მე 14 და იმა რო თქვა ეს 13-ის ეს მე აღვიქვი როგორც რაღაცნაირი გამოწვევაც კი რომ უმცროსი ვარ ანუ შეიძლება ჩვენი ურთიერთობები და ყოველ შემთხვევაში მე ამ ექსკურსიაზე ნამდვილად მანამდე ჩვეულებრივი ადამიანი წავედი და იქიდან ჩამოვედი ისეთი როგორიც დღეს ვარ. ანუ მიმართული მთლიანად ამ ერთ ადამიანზე ასე ვთქვათ. Ну ჩვენ ვართ არა მარტო ცოლქმარ, ჩვენ ვართ ძალიან ახლო მეგობრები. Ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ერთმანეთს, ნაკლი ერთმანეთის ვიცით ბრწყინვალეთ. ორივე შესანიშნავად დაგვწინის ჩვენი ქალიშვილი, იმიტომ ორივე ძალიან გაშიფრული ხალხი ვართ. Magdam am avut dros, meta, ce mi e ugli, acum ochi, da, hlovi, tanabari, intelectual, și s-a zleblo. Berger Gisa Obria, diete, bistema, iruelis tu mari, au ce tan, ramis curier și mașini, da, e si ochi, bet, politicuri teme bide,
პირველად რატომ გადავწყვიტე არც მაგრამ პირველად იყო არაპოლიტიკური თემა და თქვენ საუბრობდით მაშინ ელენე გიორგაძე ძალიან პოპულარულ დიეტაზე და მეორე დღეს არც ერთ პოლიტიკურ ამბავს ესეთი გამოხმაურება არ ყოფ ყველა მოკეთ ამაზე საუბრობდით იმიტომ რა ვიცი ლევან ბერძენიშვილი უცებ სხვა თემით და ეს თემატიკა ასევე არის თქვენ წიგნში რაც ისეთი ძალიან კარგად დეტალურად აღწერთ იქაურ ასე თქვა სამზარეულოს ორი სიტყვით მინდა მითხრათ ესე კარგად გახსოვთ ხო იქ რასაც გაჭიბებდნენ და რაც იყო რაციონში ეს ისეთი რამ არის რომ მე წარმოუდგენელი არ დაგამახსოვდეს ახლა როდესაც მე იქ გავატა 1085 დღე არის ის სამი წელი რომელიც მე გავატარე და ეს არის ერთი და იგივე რაციონი მუდმივად ცნობილია ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი, კვირა, ცნობილია როდის დილა, შუადღეს, აღმოს, როდის რა იქნება. და ეს არ იცვლება. სიურპრიზები არ არის. მაგალითად, ორშაბათ დილას არის სუპ გაროხები. ახლა გინდა შენ თუ არ გინდა, ის არის. და ისიც ცნობილია ვინ შეჭამს, ვინ არ შეჭამს, არის ეგრეთ წოდებული ჩაი ნარკომოვსკი. ანუ ესა ესეთი ჩაი, რომელიც დალევა არ შეიძლება. Იმიტომ რომ ესა იმათი ჩაი რა ესე თქვა ესენი აიგე ნუ ნარეცხია სინამდვილეში და ამიტომ ჩვენ იმას პატის არ ცემდით ჩვენ ჩაი უნდა კონდეს შენი საერთოდ ზონის ახლა იცი დრო რო გადის მე ყავას სვამ ჩაისაც სვამ მაგრამ ნუ პატარა გადახრა მაქვს ჩაისკენ სწორედ იმის გამო რომ ციხეში ნაჯულ ხალხს ეტყობა ეს ყოველთვის ჩაი ჩაი სერიოზული რამ არის. ასე ვთქვათ, როდის რა არის? მე გახსოვთ, ვთქვათ, ხორცი არ მინახავ სამი წლის განმავლობაში, მაგრამ აი ეს შიდა ქონი ღორის, ეს მინახავს. მეცაც გეწყვით, მე იმდენად პატიოსან კაცად ვიყავ, ცნობილი რომ განაწილება მომანდეს სუფრაზე სადაც ისე კი არა, სადაც გინდა დაჯდები. ციხე არა, ყველაფერი მიჯილი გაქვს, აი აგზიხარ და იქ ვერ გადაჯდები და განაწილება კი იყო აი ამ სუფრის წევრების არჩევნით, თუ აი ვინ განაწილებდა და სხვა. იქ იყო უამრავი რაღაც ისეთი, რომელიც გამახსოვრდება უბრალოდ. ამ ციგზე მინდა გითხრათ, ეს ციგზე, მე ამ ციგს არავითარ შემთხვევაში არ დავწერდი. მაგრამ შემთხვევით ისე მოხდა, რომ ამერიკელმა ექიმმა თქვა მოკვდებაო და მე ეს გავიგე და ვიფიქრე სანამ მოკვდები მანამ დავწერ მეთქი. რა იყო ეს ჯანმრთელობის პრობლემა ბატონო? ჯანმრთელობის პრობლემა ასეთი იყო რომ მე ერთხელ გაცივებულ კაცს მეუღლე მიმკურნალა ყველაფერი იცი ჩემ მეუღლე კულინარიიდან დაწყებული მკურნალობი დამთავრებული და მკურნალობის ერთ-ერთ ნაწილში ჩამაცვა წინდა რომელიც იყო მანამდე ესე იგი ძმარში დასველებული. ეს ძმარი აღმოჩნდა უფრო მაღალი კონცენტრაციის ვიდრე საჭიროა და ფეხი დამეწა. ეს ფეხი რომ დამეწა, ნუ იმ წუთას კი მივხედეთ ამას, მაგრამ თურმე ეს დამწნობა არის უფრო ღრმა ხასიათის და დაიწვა უფრო ღრმა კანში კი უფრო ქვემოთ, ეპიდერმისის ანთება დამემართა და ამერიკაში გავფრინდი, კუბაში მივდიო, კუბაზე მივდიოდით მე და თინათინ ხიდაშელი, ერთად გავფრინდით ამერიკაში, ჩავედით და თვითნავში გავხდით ცუდად. Da, Mexicii s-au întors de bună, mașii Mexicii tați, asta în America, dar Cuba și Pirda Pira, la fel iar și le barz, ahlat s-ar și le barz, în barguari, arz nimti și tana și le barz, ca prena e cu Cancunii zgavlit, nu Mexicii zgavlit. Mexicii s-au întors și viza, chimonțe, smara, ciudat, gauhti, ți-am icoana, megobar, matavistan, sahși, americani, megobarim, caos, da, camicheta, tradițiului, kerzi, culinarii, ședevri, იხვი ირენა ლასოტას იხვი რომელზეც მე შემიძლია რომანები დავწერო პოემები და ასე ისე მიყვარს ეს იხვი და ვერ შევჭამე და რო შეხედა ირენა ლასოტამ რომ ამანო იხვი ვერ შეჭამო იმ წუთას გამაქანა სიბლის ჰოსპიტალში იმიტომ მიხვდა რომ ძალიან ცუდად ვარ და სიბლის ჰოსპიტალში აღმომაჩდა რომ ეს ეპიდერმისი თურმე აინთო ეს ფეხი არის ამხელა დაიძრა ტრომბი თანის არის ანთებული თან თურმე თირკმლის პრობლემა მაქვს თან ისა და თან თირკმლში რაღაცა რომელზეც გონიათ რომ შეიძლება სიმსივნე იყოს და მოკლედ ეს ყველაფერი შეხვდა ერთმანეთს გამოკლევა მაჩვენა ჩემი პრობლემები და თურმე მაქვს პრობლემა თირკმელთან დაკავშირებით ან ეპიდერმისის მკურნალობასთან ამან გამოავლინა თირკმელი ჩემი ცოლი მეუბნება და მართალი ქალია
Mero pe chiar da mete cu așa întuși în verasă de sverga ei gândi rotit plisul de își măcude bordi. Ro, iți cod din ro, va, chiar pe de arci de do, ucep măcude, da, și lume mișa să acaș plis plisat când are brale din mai. Eti, itva, ei saris istorie, bisxades xadam, mere bis magram principi, rad saertian, bis am mire bchun zgat semeshi, ertik itva. Sad iqavit 9 aprilis, sad iqavit. Bună vremea, mindarum, ai tkventis qvelaze dasamaxsorobeli epizodi axsenat am kontekstshi. Ko gitkharet me iset adgilas, kho mero ik ar qopili qave es ikneboda zalyan didi gaugebroba da martla shesakitkhi ikneboda sadika ki mara shen main sadika. Ik viqavi me pirdapir getqvit, kho ik iqo rogori khalkhi akhla, bernairi khalkhi iqo ika. Iqnen im politikuli zalebis mimdevrebi romlevits metaurobden. Iko Zviadi, Iko Merabi, Iko Irakli Tsereteli, Iko Giacian Turies, Iko Tveni Mașinele, Iko Liderebi. Mi ar vicavi arcetian politicului zali, arc gulșemat, gulele, arc armuat geneli, arc gazele, sushua politicului zali, dan varmeț armoșovită, sushua idee bim conda. Vași, bucve, camocnen, isini, rusebi camocnen, teli dre, da prinaven, tutunave, da prinaven, da prinaven, in denma tutunama gada uprinat, pilis, ramdenic, albat, jamurat, atit, poțice, liruver gada ipnes, gasa ge vie, virace, biciamo, kalakme, igzno saptre. Amitom im dre, sik mi vedit, čuen, manam des da vdi od maga, mi vedit, sagul še matki vrod, rom čuen e bi, ar ipnen marto, hame vin me, ar dar ces marto. Im dre, sik okvela zemeti halhi, რაც ძინა დღეებში არ ყოფილა. Ან როგორც კი საფრთხე გამოჩნდა, მოვიდა ხალხი. ეს ახლა განმეორდა კიევში მაიდანზე, როგორც კი საფრთხე გამოჩნდა, ხალხმა იმატა. ჩვენ ცხოვრებაში ასეთი მნიშვნელობის დღე საქართველოში არ ყოფილა. იმიტომ მაგ დღეს გადაწყდა ჩვენი ბედი, ჩვენ საითკენ წავალთ. საქართველო მაგ დღეს გადაწყვიტა, რომ იგი უნდა გახდეს დამოუკიდებელი ქვეყანა. და იმ მომენტში, რომელმაც ყველაფერი, აი ისტორია დაიწყო, în momentul în care moști tăcluiebit, tăurubis săxsada, citadis cuțis midamos. Anu, eșa moșta cu elaze studiadgin. Camoiare, sam otrma beter ma camoiare, cadrepșiaris, falchisi cu alți am bovt ankebit, tunca muhluxoi aniari cu borblebiani cu, camoiare samat, cauvcevit ase mzerit. Da, cam o vichetă, da, როგორც ai mitosul la mișan, kinoși și ele vechete, dar să ucep ce este naș, iar imat ne pare bine, ca să vii, da, parul lui, să, da, îmi pare să abrahu neben, da, guași neben, a sepcat. Da, da se ghi, aș cara, tragața, i se ti, alaia nebisanu, uțho planetele bis magbari, tipa și cam o cita, ce este, zusta, tai, e hutimetri, ca în scoate, da, idzne. Da, da, izmen, da, iko gakceva, iko halkhis akceva, amati aqeneba, sva, garkvebuli panika, sva, mere aghmochti pirveli skolis ezoshi, sada shevesari, sashinelebebs, moklet, akhla, akhsatseri, kargi ik araferi ar khteboda, es bunebrivia. Bolos da bolos aghmochti Chavchavadzis kuchaze. Saidanats, mosakhleoba ik kvebs igebda da esroda amimebs, magram manamde Rustavelze, da, beura, beura, tișavi, smokta, da, cu ea, un bar, romi danas, gazi gamo dioda. Magra mera, un gaz, beuri ceavi sunt, magra mea, nu mă mut. Da, am gansat stelși. Gamocita, salian, tavi se buri, da, ce e bi, nu mergi mere, rumah sunt de sub, minda, vipicro, es, martla, se i cotu, meciu neba, dar ames me, cu arumate, pani, tot znelia, salian. Iola tachcero, magram vigacev, sahsov har, da vigacev, geubne, așe nikșe muhoi, da, se ma cardgen, vigacev. Da, kac mi ubne bro, șen da, șen ma din kaldermo, a egeti tidi isini ko skamebi. Uzar mazari, skan sapčo, ta droži, kolga niko, ja tidi skan, a se tidi isini konda, home, more bizgan, șen da, ima skonda, uzar mazari, se tu dir, kini samagrebi, da. Șen da, șen ma din, ma eskam eu, da, șaleto. Am zis, ar mod gândeam, da, mici, s-o profundă, da, și-a lui, s-a zan, magram, nu, așa, mă din șed, l-o să faci o zan, fizic, o zan, tu mi-ai șevi iar ardit, es mi-ar mahsul.
კიდე ბევრი რაღაცა მახსოვს კარგად გოგახაინდრავა რო იღებდა და საქმეა მთელი არმია ახვდა რო ესე იგი გოგასხელი არ ახლოს ამბავში და ჩვენი კამერა დაიკარგოს ვიღაცა გოგომ გაიხსენა რომ მე ვახსოვა რომ წაქცეული ამიყენებია და სხვა აი ესე მოგონებებში რაღაცეები არის კიდე აღდგენილი 9 აპრილს არ ვიცი მაგრამ 10 აპრილს ახალი საქართველო დაიბადა იმიტომ რომ 10 აპრილს მეორე დღეს საქართველო უცებ შეიკრა ერთ მუშტად და საქართველომ 100%-მა თქვა რომ მას უნდა დამოუკიდებლობა და ეს ისეთი საცნობი მე 10 აპრილს ვიდექი უნივერსიტეტის კარებთან და არ უშვებდი სტუდენტებს გარეთ მე თვითონ დავიბრალე ეს ფუნქცია იმიტომ რომ გარეთ იდგნენ რუსები და იყო პროვოკაციები და იყო უბედურებები და სხვა. და მე თვითონ დავიბრალე ეს ფუნქცია, რომ მე ახლა დავაკავებ განსაკუთრებით ცხელ ახალგაზრდა სხვა და მე და ჩემი ბიძაშვილი წავედით და მე პირველად და უკანასკნელად ნახე თუ რას ნიშნავს პროფესიონალი ჟურნალისტი. წავედით ჩვენ ესეთი კადრი ისეთი რამ ნახე რომლის აღწერაც კი ძალიან მიჭირს იცით წავედით ჩვენ გვითხრეს რომ მკვდრები არიან არამიანცი საავადმყოფოს პროზექტურაში და ექიმები არ იძლევიან და ჩვენ მიუვარდით ექიმებს და მართლა ვიკაცები არ იძლეოდნენ იმიტომ რომ უშროების ბრძანებას ასრულებდნენ მაგრამ შევიჭერი ჩვენ და ნახეთ ეს ჩვენი დახოცილები ასევებული სახეები და რაღაც საშინელებები და ვიღაცამ თქვა რომ საპატრიარქო იძლევა ნებას რომ ესენი გადავასვენოთ და ჩვენ მანქანით ვართ და მოგიდეთ ჩვენ ცხელი და მოგყავს რა ესე იგი ცხედრების გადასვენებაში ვართ როდესაც ატყდა სროლა სროლა ატყდა და დავაწყვეთ ესე და ყველა გაიქცა და ჩვენ რომ გამორბივართ მე სხვა შორის ნელა გამორბოდი იმიტომ შემცხვა გაქცევის მაინც ხო ციხეში დაჯდომი კაცი ვიყავი და ცოტა მომერიდა მაგრამ არის და უცებ რას ხედავ რომ ყველა მირბის და კაცი ფოტოაპარატი დგას და მკლებს იღებს ამ სროლაში იყო იური როსტი რომელმაც მე გამაოგნა იმიტომ რომ იქ მართლა ავტომატი სროლა იყო კაცო უბრალო ამბავი არ იყო ვიღაცა გადაწყვიტა რომ არ არის საჭირო ამათი წაღება იქა და ასე შემდეგ მე მანქანით რომ მოვდიოდით ბეტეერი წამოვიდა და ჩვენი მანქანის გადაგდება განიზრახა მტკვარში. ყოველთვის, როცა მე თვითონ ვატარებ ახლა, ყოველთვის, როცა გადავდივარ იმ ხიდზე, აი რამდენი იმ ადგილას გავდი, სულ მახსენდება როგორ გვაგდებდა, მაშინ მე არ ვიჯექი საჭესთან, ირაკლი ჩემი ბიძაშვილი და მაგრამ მახსოვს რომ ასეთი ამბები იყო. ანუ იმის თქმა მინდა რომ 9 აპრილი ძალიან მძაფრად შევიდა, მაგრამ მე კიდე უფრო მძაფრად შემოვიდა 10 აპრილი. და მე შევარდნაძე იმაში რა ქვია უნივერსიტეტში და მისი უცნაური ტექსტები მან უცნაური ამე თქვა რომ დაფიქრდით მომავალზე თქვა მან და აი მე რო თქვენი პრეზიდენტი ვიყო და რაღაცა რომელიც იმ მომენტში არაფერ შუაში არ იყო თითქოს ცუდი პრეზიდენტი ვიქნებოდი მეო და სხვა ეხლა ისტორიამ განსაჯოს როგორი პრეზიდენტი იყო მაგრამ თურმე 9 აპრილს უკვე რაღაცები იმანაც დაიწყო ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ დღეს მოსვლისთვის და იმისთვის რომ მხოლოდ 9 აპრილზე არ ვისაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს ხო ლევან ბერძენიშვილი დაბრუნდებით რამდენიმე წუთში.